ჩოლოყაშვილი რომ ნახე, უცხო რამ სანახავია, უამბე მთების ამბავი, თერმცა გვიხდინა ფშავია. დღემდე მარტოკა ვიბრძოდი, თერთან არ შავკარზავია. სამშობლოს უნდა შავწირო სიცოცხლე, ჩემი თავია. ფშავში მოვიდა სტუმარი, თან რაზმი მოხვა ფთიანი. მივიღეთ ფშაველ ხევსურთა, როგორც მთის ხალხის ნეარი. შავღებეთ მტრისა სისხლითა, ჩალები სიპებიანი. მკვდრებით ავავსეთ არაგვი, მანამდე კალმახიანი. გამოღევ ამოვიარეთ მთა გორი ჭიუხიანი. თაო შენ გასდილ შვილებსა ქაიხმად გვეძახიანო, ძლიერი ქართული დროშა შენ უნდა აფრიალო. დაგვიცავ ქაქუცას რაზმი, შენ განგებაო ღვთიანო. ჩვენ სალოცავად დამდგარნო, მთის ძვერნო დავლათიანო. ვაი რა სანატრელი ხარ, თავისუფლებაო დიალო.